არჩევნები რომ დაინიშნოს, ვის მისცემთ ხმას? ვინც კაი კაცი იქნება. 5 ნომერს. ვინც კაი კაცი იქნება. 5 ნომერი. ეგ რომელ ხუთი ნომერი უნდა მოვსვათ. რომელ ქუჩაზე? ეხლაც ვერ მოიჭამ ხუთ ვერ ნომერს. მოვსვამთ აქ. ვერაფერი ვერ მოვსვამ. მე ვაძლევ ხმას 5 ნომერს. რატომ აძლევთ ხმას? იმის რომ მიყვარს მე ხუთი ნომერი და გააკეთა, აშენებენ ყველაფერს, აალამაზებენ სულ ყველაფერს. და გაალამაზებ, მთელი საქართველო გაალამაზეს. ქალაქი ეგეთი იყო? აბა შედი ახლა როგორ ამბავი არის. ესენი არის ოპოზიციონერი, აი ეს არის ოპოზიციონერი. ამას უნდა გაგდება. ჩვენ პენსიები მოგვიმატონ, აი მოხუცებული ხალხი ვარ, 70 წელ გადარჩინებული. აი ეგ ხუთ ნომერმა მოგვიმატოს. ვატყუებთ რა კიდე და არაფერი არ მოგვიმატებენ, არაფერი. ჩემი თავი მაგას ერაცხო, პენსია გაგვიხალტოს 140 150. 7 ლარიდან აგიტარა ეგ 90 100 ლარი. 7 ლარი რო იყო, 50 კიდე გიმატოს. სხვა რა 7 ლარად 4 კილო ხორცს ავყიდულობდი და 4 კილო ხორცი არ მამდის ეხლა 100 ლარი. 100 ლარი. რა ქრე დაძვირდა? რა, 7 ლარი რო აგიტეხნიათ ეგ რა. სხვაგან არის დაძვირებული. რო დაძვირებული არის უნდა სულ ყველა დაძვირდა. საწვავი გააიაფო და ეგ არის იყო კაცო ჩვენ გლეხის საქმე აღარ არის, შვილო, გლეხის საქმე მოსპობილია. სექტემბრიდან აღარ აი ბას აქ 300 ძროხა იყავ. 300 ძროხა. 50 გექტარი თუ 100 გექტარი ადგილი უჭირავ. აცდეს, რათ აცდეს? რათ აცდეს ეს დაახურე და რა ვერ ავხნავ, წალი აკა ძვირია. რატო არ ეხნავ? ვერ ავყიდულობ თუ კი ეს ეხნავს და სხვა ეხნავს. ვერ ავყიდულობ წალი. შენ აბა ვინ რატო არ ეხნავ? ვინ სულ ყველა ეხნავს. აბა გაიხედე სად სულ ყველა ეხნავს. სად არის აბა გაიხედე. სულ ყველა ეხნავს. აბა სად არის მოხდა შენს სად მეტი არის? არავინ არ ეხნავს. არავინ არ ეხნავს. რა არის 30 ლარია გაუწერი რა არის. 5 მილიონი ხალხი ვარ, 13 5 ლიტრი მილიონი ხალხს აბა გავუნაწილო როგორია. ნახევარ გექტარ მიწა დაამუშავებ რო იძახი. ნახევარ გექტარ დავამუშავებ 13 ლიტრი ცალი ეკიდა. ჰა? დაამუშავებ. 30 ლარი რა არის ან ეგა რა არის? ამოდენ 7000 კაცი, 700 000 კაცი გამოდევნილი არის. ვიცი შენ თუ არ იმათ მოვლა უნდა. რუსეთმა არ დაანგრია საქართველო, რუსეთმა არა გენაცვალ. არა, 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 მიშამ დაანგრია. აი ამ დამპალმა შევარდნაძემ დაანგრია. ეგ სხვა ანგარიში არის. კარგად წამოწყალარწული და მილიარდები ულაგია დაანგრია საბჭოთა კავშირი შევარდნაძემ გორბაჩოვმა და მაგოდოლა ტრილიონები აიღეს იმიდან. რა ქვია? ივანიშვილზე რას ფიქრობთ? კაი კაცია მოიდე იო. მოიდი მაგაშორეს ეგ კაცი, მაგ კაცი კაცი არ არის. არ მელაპარაკო მაგაზე და არაფერი არ მითხარ. გაანებე თავი. ეგ რო კაი კაცი იყოს, მაგოდოლა ფული არ ან იმაი ვიცნობთ, ან იმაი ვიცნობთ. მე იცი როგორი ხალხი მინდა. ალასანია, ეგენი არიან დასახვარეთები. ისეთი ხალხი მინდა, რომელიც გლეხებ გადმოხედავს, გლეხებს. გლეხებს მიხედავს. და არ დაუძვირებს არაფერს. მეც ეგ მინდა. არჩევნები რომ დაინიშნოს, ვის მისცემთ ხმას? ჩემთვენი ანდაზის სარეკო არც ერთის არ არის კარგი შვილო. არავის არაფერი მოუტანია ჩემთვენ ზარალის მეტი. არავინაც არ მინდა. სააკაშვილს. რატომ? იმიტომ შეჩვეული წირი გვირჩევნა შეუჩვევს. არ ვიცი, მანამდე დიდი დროა მოვიფიქრებთ და მერე. არჩევნები რომ დაინიშნოს, ვის მისცემთ ხმას? არავის. არჩევნები რო დაინიშნოს, არჩევნები დაინიშნოს ოქტომბერში და ოქტომბრამდე დიდი დრო ეძლევათ მაგათ, რომ ხალხისთვის ვინ იქნება გამოხატონ და გამოკვეთონ. ხალხს თამაში მოებეზრდა და რეალური შედეგი უნდა. ვაუჩერები მიიღეთ? კი, მივიღე და მადლობლები ვართ. ახლა საკმარისი როგორ იქნება, ერთი ტომ არა ის არ მოდის, მაგრამ ნახევარი რომ მოდის და ნახევარი დავამატებთ უკვე ხომ მთლიანი ტომ არ ამოაქვს. საკმარისი როგორ იქნება, რისთვის არის საკმარისი, მაგრამ მანიც ის რო გაჩუქოს ვინმე მის რაღაცა ნიშან გლეხისთვის. არჩევნები რომ დაინიშნოს, ვის მისცემთ ხმას? მიშე ივანიშვილი. რა ივანიშვილი. მიშე არა. შუქები და მე ივანიშვილს ვაძლევ ხმას. მიშესთან და კაცი არ არის. სიმართლე არ არის. გლეხურად ეკებებს მიშესთან და კაცი არ არის. აი დღეს პატარა. ივანიშვილი რას გეომნება, ბიჭო, იცი რა გეომნება? მოდი რა, არ ვიცი ვინა ხარ და რუსეთს ამართლებს და რა კაცი არის ივანიშვილი? აი რუსეთი რო დაკარგეთ, იმით რა ვარ დაკარგული. რუსეთმა ბოლო-ბოლო ცემა დაგვიწვა. ე შეიძლება აგვიყალო. არა ეს ტყუილი გამართული კამერაა კაცო რაღაცა და ჩვენ მიშას ვაძლევთ მთელი კახეთი, აი ჩაილვერი მე მომორჩილება გაღმა გამოღმა. ყველად ალაპარაკო. ერთი 1500 ოჯახი მემორჩილება რომ ხო შეიცვალოს და ისევ და კარგად წავიდეს. ისევ სახლშივე უნდა მივიდეს და ძარცვა გლეჯვით უნდა შევიდეს. აი სოფლის მეურნეობა მიხედო, სოფლის მეურნეობა 30 გავიდა 15 ვაკრენი. და მიშაზე წირვა იყო. რა ხდებოდა ის ძალიან კაპიკი ორი და ჩვენ რო გიჭირიდნენ დაიცა ისე. ეხლა 30 კაპიკი ან 30 ლარი არ ვაუჩერ არ იგებენ 30 ლარი არ ვაუჩერ. და ძალიან და ტაშუკრა. რო არც ეგ მეეცა. რა მოგდის 30 ლარს? რო არც ეგ მეეცა, მარილი მამდის. არც მივდივარ, რაც ვიდივარ. არჩევნები რომ დაინიშნოს, ვის მისცემთ ხმას? მიშას, ისე მივცემ. ივანიშვილს მივცემ. ივანიშვილს არა ნუ, მე არ ამატყობ, არ დახმარება იმაზე, რაც არ ისეთებ აძლევს, რომ იმ სახლში არაფერი არ და ვაჟკაცები არ. მე მიშას მივცე ხმა. მიშა აღარ არჩევენ ეხლა. აბა რა არჩევენ რა რა აბა. თვითონ მე უნდა წავიდე. უნდა წავიდეს ეგა თავისი მაიბლი. აი მაგ რა ქვია მაგა ბიძინი არა ქვია? მაგაგ ფული გამიგზავნე ბევრი რა ვიციო. თუ არ დანარჩენ. ხო უთხრა ნათელაშვილმა რომ სოციალურად დაუცველებს გაუმგზავნებთ. ხო, გამომიგზავნოს და რა ვიცი.